გადავინაცვლოთ ბოლნისის მუნიციპალიტეტში საქართველოს პარლამენტის რეგიონული პოლიტიკისა და თვითმმართველობის კომიტეტის გასვლითი სხდომა გაიმართა აქ, სადაც საკანონმდებლო აღმასრულებელი და ადგილობრივი ხელისუფლების წარმომადგენლებმა ქვემო ქართლის რეგიონის პოტენციალის განვითარების ეტაპებისა და არსებული გამოწვევების შესახებ ერთობლივად იმჟელეს. ამ სხდომაზევე განიხილეს დაგეგმილი ინფრასტრუქტურული პროექტების მიმდინარეობა, მათ შორის სახელმწიფო და ადგილობრივი მნიშვნელობის საავტომობილო გზების მშენებლობა რეაბილიტაციის, ასევე წყალმომარაგება ალადინებისა და მაღალმთიანი რეგიონების ფონდის დაფინანსებით უზრუნველყოფილი პროექტებზეც გამახვილდა ყურადღება. ძალიან ბევრი საქმე კეთდება მართლა ქვემო ქართლში და ძალიან ბევრი ისეთი პრობლემაა, რომელთა სწრაფი გადაჭრა არის აუცილებელი. დღეს იხარჯება ასეულობით მილიონი ლარი იმისთვის, რომ თითოეულ ოჯახამდე მივიდეს 24 საათიანი წყლის მომარაგება და ეს არის ძალიან მნიშვნელოვანი. ძალიან დეტალურად და საქმიანად განვიხილეთ ის მიღწევები და განხორციელებული პროექტები, რომელიც რეალურად ავითარებს ქვემო ქართლს და ასევე რეალურად არსებული პრობლემები, რომელთა გადაჭრა ველით რომ უმოკლეს ვადაში მოხდება. საინტერესო იქნება ქვემო ქართლის მოსახლეობისთვის, რომ ქვემო ქართლში მიმდინარეობს რამოდენიმე უსხვილესი წყლის პროექტი, როგორიც არის ქვემო თელეთი, თელეთი და ეს 6-7 სოფლის პროექტია დაახლოებით 10 მილიონი ლარი, სადაც ისტორიულად წყალი პრაქტიკულად არ არსებობდა და არც იმის საშუალება არ იყო, რომ ადგილზევე იმ ლოკაციაზე რამე მოპოვებულიყო.